Adlerebis saxshi ghonizieba gaimarta saxelzodebit mkholot ertad mkholot siqvarulit ghonizieba kalta dghisadmi iqo miskhnili. Adlerebis saxlis benefitsiarebs kalta dghe me17-de skolis mosavleba poetebma da msakhiobebma miulotses. Ერთი დღე კიდევ აჩუქენ ერთმანეთს ჩვენმა ოჯახის წევრებმა, ჩვენმა ბენეფიციალებმა, ასე რომ თქვა, ჩვენი ოჯახის წევრებმა შეესდგა დღევანდელი დღე, მიულოცონ ერთმანეთს ქალთა საერთაშორისო დღე, 8 მარტი, იყო პოეზიის დღე, ითქვა ლექსები, მოეფერენ ერთმანეთს. ამ ყველაფრით ჩვენ ვიღებთ სითბოს ერთმანეთისგან, ვიღებთ, რა ვიცი, გულთვილ მილოცვებს ერთმანეთიდან და რა ვიცი, ერთი ერთმანეთის გვერდში დგომით ვულამაზებთ ერთმანეთს დღეებს.